Дрес 14 სექტემბერია. ახლა არის 9 საათი. დღის 9 საათი. ზუსტად იმიტომ ამოფრო რამოდენიმე ხნის შემდეგ როცა აი დავიწყეთ მიცემას, დღეს ვაპირებ უკვე დავუწყო მიცემა ზიანის სეროფის. და დავაკვირდით ახლა ამ სკებს. აი როგორ მუშაობენ ახლა? და როგორ მუშაობენ? Ну, რამოდენიმე დღის შემდეგ. Мне сам газапхузе. Акнацади ეს ერთზიანი სეროფი. ძალიან კარგი შედეგი იყო. ეს ჯგუფში რომელიც დავდე იმ პრეპარატზე. არ მახსოვს ახლა რა ქვია. შეიძლება რა თქმა უნდა იმის ღირს, მაგრამ ძე, ну, про იაფი გამოდის მით უმეტეს როცა ბევრი სკები გაქვს. და ну, ეს მე ნაცადი მაქვს. ხო, აი როგორ იქცევიან ახლა ფუტკრები. დასიხშირით შეგთ წევ. დაიმახსოვროთ ახლა სკების გამოდება და შევხედოთ რამოდენიმე ხნის შემდეგ. აი ამ სკეპს ნუ ახლა შეგთ ხო? ხედავთ შეგთ ახლა. Ну, არ არის, მე მგონი აუცილებელი ამათ ისედაც შეგთ ძლიერდებიან. ესეთ ოჯახებს არ მივცემ. ახეთ. Ну, შეგთ.